სამიზნე ღია აქვს, დიოპტრული არ არის. უკანა სამიზნე ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად მოძრაობს. წინა სამიზნე მარტო ვერტიკალურად ზემოთ ადის და ჩამოდის. თუმცაღა ეს შეგიძლიათ მოხსნას და სხვანაირ რაღაცა დააყენოთ. აი ეს სახელური შეგიძლიათ საერთოდ მოხსნათ. იარაღი სწორად რჩება გადატანილ მდგომარეობაში რჩება და მერე ამ ბერკეტს აწვევით. ნუ ახალ მჭიდს რო გაუკეთებთ, რომ პირდაპირ წაიღოს რულის არხში. კონდახი ტელესკოპური აქვს. 2 3 4 დაკეცილი, ნუ დაკეცილიდან დაწყებული კიდე ოთხ პოზიციაზე შეუძლია რომ გააღოს რა, ანუ აქეთ გამოვიდეს. რაღაცა ძალიან ისეთი რამეა რა, უკეთია აი ესეთი მეპატრონეს, არ ვიცი. თუ რავი როგორ ქონდა გადაკიდებული ესე ალბათ. ცალხეზე. მოკლედ, თუ ესეთი რამე გაქვთ, უნდა იყოთ ტანად მახალი და ახოვანი, რომ პირდაპირ მოიმართოთ. ნუ ეს არ ვიცი რა, ეს ძალიან.